Șotar Rustavelis Sakartvelos Eronuli Sametsniero Fondisa da Iulihisklevitii Centris 2023 წლის ერთობლივი საგრანტო კონკურსი დასრულდა. Შედეგად კი 4 პროექტი შეირჩა. Გამარჯვებული ქართველი სტუდენტები Iulihisklevitii Centrში სტაჟირებას გაივლიან. Კვლევითი საგანმანათლებლო პროგრამის ფარგლებში გერმანიის კვლევითი ცენტრის ბაზაზე სტუდენტები თავიანთ სამაგისტრო და სადოქტორო ნაშრომთან დაკავშირებული კვლევების ჩატარებას შეძლებენ. Კონკურსის ორგანიზატორთა განმარტებით შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდისა და გერმანიის იულიხის კვლევითი ცენტრის ერთობლივი პროგრამის მიზანია შესაძლებლობა მისცეს ქართულ სტუდენტებს ჩაატარონ სამაგისტრო და სადოქტორო ნაშრომთან დაკავშირებული კვლევები, როგორც ფუნდამენტური, ასევე გამოყენებითი მიმართულებით. Გარდა ამისა, პროექტმა ხელი უნდა შეუწყოს გერმანულ მხარეს, მიიზიდოს საქართველოს უნივერსიტეტებიდან საუკეთესო სტუდენტები და ჩართოს ისინი სამაგისტრო და სადოქტორო პროგრამების ფარგლებში მიმდინარე სამეცნიერო საქმიანობაში. Აღსანიშნავია, რომ საგრანტო კონკურსში მონაწილეობის მიღება 30 წლამდე ასაკის მაგისტრანტებსა და დოქტორანტებს შეეძლოთ. Შოთა რუსთაველი საქართველოს ეროვნულ სამეცნიერო ფონდს გერმანულ მხარესთან მრავალმხრივი და წარმატებული თანამშრომლობა აკავშირებს. Ერთ-ერთ წარმატებულ პროგრამას წარმოადგენს ფონდსა და იულიხს შორის ერთობლივი სტაჟირების პროგრამა. Პროგრამა ითვალისწინებს მაგისტრებისა და დოქტორანტების კვლევითი უნარების ამაღლებას და იულიხის ცენტრში სტაჟირების გავლას. აღნიშნული პროგრამას რუსთაველის ფონდი ახორციელებს 2011 წლიდან და დღემდე წარმატებით მიმდინარეობს. Ჩვენ ამ აღნიშნულ კონკურს ყოველწელიწად ვაცხადებთ. 2023 წელს გამოცხადდა კონკურსი, დარეგისტრირდა 4 განაცხადი და დაფინანსდა 4 საგრანტო პროექტი. Პროგრამა ითვალისწინებს როგორც სამაგისტრო კვლევების დაფინანსებას, ასევე სადოქტორო პროგრამების დაფინანსებას. Ეს არის ერთადერთი საერთაშორისო ფორმატის თანამშრომლობის პროგრამა, სადაც ჩვენ მაგისტრის სამაგისტრო საფეხურზე მყოფ სტუდენტებს ვაძლევთ საჩვენებას აიმაღლონ თავიანთი კომპეტენციები. Აუცილებელია, რომ კონკურსში მონაწილე იყოს საქართველოს მოქალაქე, ის ფლობდეს ბაკალავრის ან მასთან გათანაბრებულ აკადემიურ ხარისხს და უნდა იყოს სამაგისტრო პროგრამის ან სადოქტორო პროგრამის სტუდენტი. Ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კრიტერიუმი გახლავთ ის, რომ კვლევარმა უნდა წარმოადგინოს იულიხის კვლევითი ცენტრისგან თანხმობის წერილი, რომელიც ხელმოწერილი იქნება მისი სამომავლო თემის ხელმძღვანელის მიერ. Აღსანიშნავია, რომ გამარჯვებულებს სტაჟირების ფარგლებში საშუალება ექნებათ ითანამშრომლონ იულიხისა და გერმანიის სხვა სამეცნიერო ცენტრების თუ უნივერსიტეტების მეცნიერებთან ისეთ სფეროებში, როგორიცაა მათემატიკური, საინფორმაციო, საბუნებისმეტყველო, საინჟინრო, სიცოცხლის შემსწავლელი და სამედიცინო მეცნიერებები.